მოგესალმები. ვიღაცები გვეუბნებიან, რომ რატო არ იცინიცო და გაიცინე ერთი. აქ სწავლაც უნდა ისა გასწავლონ ავტომობილის გაყიდვას და ფულის შოვნაც. ზოგიერთი არის ახლა ზოგიერთი კი არა ძალიან ბევრს უყვარხარ და ხო იცი შეიძლება ცოტა შურიანიც ბევრი გამოვიდეს. ჩვენ ავტომობილებს დღეს ვაგზავნით ქუთაისში. გუშინ გავაგზავნით ორი პარტია, დღესაც ვაგზავნით ორ პარტიას. ყველა ქუთაისელს, ყველა იმერელს ვეპატიჟებით კვირას პირველ საათზე თაბუკაშვილის 96-ში. ეს არის ბამი, ხო? კარგი. მოდი, ქუთაისელებო და იმერლებო, გვინდა რომ სულით და გულით მოგიწვიოთ. პირველად იხსნება ავტო შოურუმი ქუთაისში და ვთხოვ მთავრობის წევრებიც მოვიდნენ და ვნახოთ, დავათვალიეროთ ჩვენი ავტომობილები. ესეთი ავტომობილები თბილისშიც არ დადის. მოდი, ეს რა ავტომობილია? ჩანგანი უნიკი. ხო არის ბომბა? დიახ. ეს რა ავტომობილია? ჯერ დაშინგი. 25 წლის მოდელი, ხო არის ბომბა? წამოდი. ეს რა ავტომობილია? BYD. BYD. ხო არის ბომბა? გაიცინეთ, რომ ვიღაცამ გაგვანძღა ბავშვი რატო არ იცინისო? ეს რა არის? ეს. ავატარი. ეს არის ავატარი, რომელიც მსგავსი ჯერ საქართველოშიც მე მგონი არ დადის, მაგრამ ამას ქუთაისში დავათვალიერებთ ყველას. ეს არის ზიკერი. ზიკერი. ზიკერი, რომელიც არის 25 წლის მოდელი. ეს არის ჩანგანი, 25 წლის მოდელი და ბიჭებო, დაიწყეთ დატვირთვა. ყველას გეპატიჟებით ქუთაისში კვირას პირველ საათზე, ხოლო ჩვენ ამ ავტომობილებს გავუძღვებით. გამოფენა იქნება კვირას პირველ საათზე. გისურვებთ წარმატებას.